თვითმმართველობის გადაწყვეტილებას ფალიაშვილისა და რუსთაველის ქუჩების დამაკავშირებელი მიწისქვეშა გადასასვლელის ღამის საათებში გახსნას აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. გვირაბი 95-ის ადმინისტრაცია ვიდეოთვალის დამონტაჟებასა და პატრულირებას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოთხოვნის გაზიარებას არაპირებს. მე დაველაპარაკე ორი დაცვის გუშაგი ყავს ყველგან ჩვენ. რომელთაც არ აქვთ იარაღის დარების უფლება, რა თქმა უნდა. გვირაბში ორი შეურეხებელი კაცის ყოფნა ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი შეუძლია მათაც დაესხეს თავს, ნებისმიერს. ქალაქი წაღებული აქვს არასრულწლოვანების დანაშაულს და ვერაფერს ვერ უშვებიან. ეს არ არის პოლიციის ბრალი, ეს არის იმ პარლამენტარების ბრალი, ვინც მიუვა ასეთი კანონები. ევროპული ჰუმანურობა რო უნდათ და ამ დროს არ აქვთ ბაზა იმისთვის, რომ იყოს ევროპული ჰუმანურობა. ანუ ჩემი გუშაგებიც იქნებიან საფრთხის ქვეშ. 94-დან აშურავთ ერთ არასრულწლოვან ჩადენილი. ვერ იჭერენ. სანამ სრულწლოვანი გახდება და მაშინ თუ ჩაიდენს დანაშაულს. იმიტომ რომ კანონით ვერ იჭერენ და უშვებენ. გააფრთხილებენ, გააუშვებენ. ეს არასრულწლოვანები მოედებიან და რაც არის ქვემოთ მაღაზიები ყველაფერს დაძარცვავენ, გატეხავენ, გაუბედურებენ. ჩემმა დაცვის ხალხმა ქვეს უარი. მეორე. თვითონ ეს ნაგებობა გვირაბი არის მერიის საკუთრება. იმისთვის, რომ იქ ჩასული, ღამით ჩასული კი არა, დღე ვერ ჩადიოდნენ, როცა ამ ახლა დღეს არა ის სიტუაცია, მაგრამ დღე ვერ ჩადიოდა ხალხი. თუმცა დღესაც არის დაწყებული ცეფების აწყვეტა გოგონებზე, ძარცვები, ასეთი რაღაცეები. და წარმოიდგინე, ახლა გვირაბში რა მოხდება? ღამით მიდის ტურისტია თუ ვიღაცა მოქალაქე, აუცილებლად იქნება დაყაჩაღება, შეიძლება ფიზიკური შეხებებით, შეიძლება მკვლელობაც მოხდეს. მე დაუყენეს საკითხი, უნდა იყოს ვიდეოთვალები, უნდა იყოს პოლიციის პოსტები, ცოცხალი პოლიციის ძალა უნდა პატრულირებდეს გვირაბის შიგნით, გააკეთეთ ეს და ჩვენ გავაღებთ. გვირაბში დასაქმებული მეწარმეები ღამის საათებში გვირაბის გახსნას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან. ისინი მოსალოდნელ ანტისანიტარიასა და იმ საფრთხეებზე საუბრობენ, რაც მათ მაღაზიებს ღამით ემუქრება. ღამე უნდა იყოს დაკეტილი, შვილო. ღამე უნდა დაიკეტოსა. დღე რა თქმა უნდა, ხო 8-ზე გაიღება და 8-დან 8-მდე იქნება ღია, ხო თქვათ? არ კმარა რა. შვაღამეზე ვიღანთა ქუთაისში გარ თბილისში აღარა შვაღამეზე. მე არ ხართ მომხრე ღამით რომ ღამე არ უნდა იყოს. საფთარ შეიძლება, შვილო, ეს რო იყოს ღია, არანაირად. ჯერ ბოდიში ახლა ამ სიტყვაზე რასაც ვსაუბრობ, ტუალეტად გადაიქცევა. მე თუ სანებ რადიაკა ქუჩაში, წოლი არე ხალხი აქ დაწובה. მესამე კიდე ყაჩაღობა მინებს ტეხავენ, კი როგორ სახლებში შედიან და კისოსებს ტეხავენ და მინებს ყველა გატეხავ შვილო. ყველა არანაირად არ შევა რომ ეს იყოს ღია ტუნელი. უსაფრთხოების ნორმები თუ შემუშავდება ამ შემთხვევაში წინააღმდეგ ხართ? გამაცანი თუ იქნება ცოცხალი პოლიციელები ივლიან აქ? კი ბატონო, თუ იქნება. მისმე შვილო, ამას 4 შემოსასვლელი აქვს, უყურე 4 შემოსასვლელი. აქ რომ ერთი იყოს, ორი იქ გატეხოს მაღაზია. მაშინ უნდა იყოს 8 კაცი, ორი აქეთ, ორი იქეთ, ორი იქეთ, 8 კაცი უნდა მას ღამეში. ხო და მე მგონია 8 კაცის ყარაულობას, თანხის გადახდას 7-ზე იკეთება, 8-ზე იკეთება და დილას 8-ზე იხსნება, შენ და არა ვარ მომხრე, იმიტომ არა ვარ მომხრე, რომ აქ მუშაობთ ჩვენ მაღაზია ჩემი ამ წუთში მაგალითად და ვინ იქნება პასუხისმგებელი რომ შიგნით არაფერი არ დამეკარგება ან არ გატყდება ელემენტალურად ეს გატყდება და გაიქცევა ადამიანი ვინც გატეხავს აუშვათ გაიქცევა რა მე ვინ მოთხოვს პასუხს რომელი მოქალაქე დადის ღამე მაინტერესებს აი ვინ დადის ღამე აქ ამხელა მონაკვეთზე მათო დღე გამოდიან ზებრა გადასასვლელზე იქნება ელემენტალურად იქნება ნაგვის აი როგორც იყო ადრე და როგორც არის სხვა მიწისქვეშა გადასასვლები და მე ასე მგონია რომ ჯერ ექსპერიმენტისთვის სხვა გააკეთონ აი რო არის მეორე სადაც ნაგვის ბუდია ეხლაც შეგროდა რა ხო შეგროდა გააკეთონ და შედეგი თუ იქნება უფრო დადებითი მე გააკეთონ სხვა არავათ მომხდერიყო იმიტომ რომ ჩვენ ახლა ახლა თელი ის არის რაღაცა ქვია შედეგლებით არა ვინ ჩამოდა გადახავს და ინახავს ამის მე ჩვენ რა ჩვენ არის მაგრამ მაგათ აღარ ვიმუშავებ ახლა მე ჩემთვის დამთავრებულია. დაცვა იქნება საჭირო, მაგრამ მინ დაიცავს, ვერ დაიცავენ. უნდა იყოს მაგრამ 5, 6, 7 და ეგეი. 5, 6, 7 დაიცავს. ხო, ვერ დაიცავს. ნუ აზე უნდა წავიდე, იმიტომ აქ ვინ დაიცავს ამას. აი ხო ხედავთ რა თბილისში რა ხდება. იჭერენ პატარა ბავშვებს, მე იმათ პასუხს ვერ თხოვენ და თვითმმართველობა უკან დახევას არაპირებს და საზოგადოებრივი სივრცის დაუყოვნებლივ გახსნას ითხოვს.
ჩვენ აქტიურად ვითანამშრომლებთ როგორც შინაგანსაქმეთა სამინისტროს ორგანოებთან და თანამშრომლობთ, ასევე არაერთხელ დავაყენოთ ოფიციალურ მოთხოვნა კონკრეტულად იმ ბიზნეს ოპერატორთან, რომელიც ფუნქციონირებს მიწისქვეშა გადასასვლაში საქვირაბი 95 და მოვთხოვეთ კატეგორიულად, რომ გაეხსნათ საზოგადოებრივი სივრცე. იმ შემთხვევაში, თუ უახლოეს დღეებში არ მოხდება საზოგადოებრივი სივრცის გახსნა, ჩვენს მიერ გადართება ჩვენს გადართესებული კანონის შესაბამისი ღონისძიებები, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ დონემდედაც არ დაგვჭირდება მისვლა, რადგანაც მიმდინარეობს მოლაპარაკება და მოლაპარაკება დასრულდება იმით, რომ საზოგადოებრივი სივრცე გვირაბი საღამოს საათებში და ღამის საათებშიდაც გაიხსნება. აქ ორი თემა ერთმანეთს თან საპირისპიროდ მოვიდა, ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა, რომ საზოგადოებრივი სივრცე იყოს გახსნილი, მაგრამ იქ არიან მოვაჭრები, რომლებსაც გააჩნიათ მუდმივად ვაჭრობის უფლება, ეს დაახლოებით 95 წელს გაცემული განკარგულების საფუძველზე არის და იქ რჩება გარკვეული მატერიალური ფასეულობები. ამდენად, რომ არ მოხდეს არც ერთი კომპონენტის, ასე ვთქვათ, დაჩაგვრა, არც იქ მომშავე მეწარმეების და არც საზოგადოების, რომელსაც სურს გამოიყენოს მიწის ქვეშა გადასასვლელი, შესაბამისად მიღებული იქნება უახლოეს დღეებში ოპტიმალური გადაწყვეტილება, რომ გაიხსნას. მიიღწევა თუ არა კონსენსუსი მიწის ქვეშა გადასასვლელის ღამის საათებში გახსნასთან დაკავშირებით, ჯერჯერობით უცნობია.